ملعبه تاني مسح لوبا ودا واغيب تاني اسمعوا سيسون ليفي اكي جوب ساكيت لسني هاني وازرو بيبي اس كي تخوب دير حال انا قعدتهم المناخ يا جنا عشان نزور متغازو وعلى ما ترى ما تعيسوسو انا قلنا قعدت اس عشان لبا اس خلاك الشت سخولي خلاك سويتسي اس تجول از الشت سخولي تا خلاك زمري سويتسي ما هو اس عارف لا يا الشت سخولي منا ويتسي سايت اربين دمه ماجين انا اروندا شندس اوندا راو როგორც უნდა დგას როგინდა აშენდეს გინდა არ უაშენდეს ვინმე გითხრა მე აგა ჩემთვის არ არის მნიშვნელობა რა ვიცი რა იფარება ხო ის ხო გაინტერესებს რა იფარება გამართულია ეს გამართულია ეს არა აგ არ იფარება არაფერი ხოლმე შემოძო აი ქედა შესასვლელი არის გასაგებია პარკი შესასვლელი ხევს აქედგება და იმ ხეს აქეთ კიდე რა ამ მონაკვეთში არაფერი არ ხარო სა არავინ არ ეხება არავინ არ ეხება არც ამას არც ამას სხვა სიტუაციას და მოსახლეობა ძალით ართულებს ამ სიტუაციას არაფერი საგანგაშო არა